Ça va bien? Ça va. Vraiment très heureux. Bienvenue à l'hôtel de vie que je suis déjà. Au cours de ces 5 ans, j'ai visité C'est un plateau d'argent avec les armes de Tau Dacuis, Ministan Ertad, Tau Gegmet, Tanam Shomlobis, Konkretuli, Gegba, რომელიც უკავშირდება პირველ რიგში საჰაერო თავდაცვის სისტემის გაძლიერებას საქართველოში. თქვენ იცით, რომ ძალიან კარგად ვასრულებთ კონტრაქტით გათვალისწინებულ პირობებს. დღეს კი ჩვენ განვიხილეთ მომგდევნო ეტაპი კონტრაქტით გათვალისწინებული პირობებისა. კერძოდ, გეგმავთ ჩვენი სპეციალისტების გადამზადებას, რომელთაც ექნებათ უნარი შემდეგ ამ თავდაცვითი სისტემის გამოყენებისა. ასევე ჩვენ დავგეგმეთ ჭიდრო თანამშრომლობა განათლების სფეროში, სამხედრო განათლების კუთხით. გვყავს ძალიან წარმატებული ოფიცრები, რომლებმაც მიიღეს განათლება საფრანგეთში. ძალიან წარმატებულია სამთო მომზადების სკოლა, სადაც ბევრი უცხოელი იღებს საქართველოში განათლებას. ამ სკოლის დაარსებასა და მის განვითარების საქმეში საფრანგეთს და მის დღევანდელ მოქმედ მინისტრს აქვს ძალიან დიდი როლი. Და ჩვენ ამ მიმართულებითაც გავაგრძელებთ თანამშრომლობას. მინდა ასევე ვთქვა, რომ დინამიკა, რომელიც დაკავშირებულია შავი ზღვის უსაფრთხოების გაძლიერებასთან, იქნება საფრანგეთის მხრიდან უფრო მზარდი. კერძოდ, ისინი გეგმავენ წელს მორიგის სამხედრო ხომალდის გამოგზავნას და ეს ყველაფერი ემსახურება ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას. ასე რომ, საფრანგეთი რჩება ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირედ და უფრო დიდ წვლილს შეიტანს ჩვენი სამხედრო აღმშენებლობის საქმეში.